Radio Imedi da juridiuli dakhmarebis samsakhuri gazleb shesazleblobas miigot ufaso kvalifitsiuri konsultatsia tkventvis saintereso nebismier samartlebrivi sakitkhze gadasemashi samartlebrivi rchevebi dareket pirdapiri eteris khelkhaze da usit shekitva juridiuli dakhmarebis samsakhuris jurists da miigot tkventvis sasrueli kompetenturi pasokhi samartlebrivi rchevebi Radio Imedze gadasema sheitsavs kommertsiul informatsias მშვიდობისა, მოგესალმებით რადიო იმედის არხზე. გადაცემა სამართლებრივი რჩევები, აღნიშნული გადაცემა ხორციელდება იურიდიული დახმარების სამსახურის პროექტის ფარგლებში. და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან იურიდიული დახმარების სამსახურის ანალიტიკური სამსახურის ხელმძღვანელი დავით სიმონია და საზოგადოებრივი ადვოკატი ქალბატონი თამარ გაბოძე. დღევანდელი სასაუბრო თემა გახლავთ ბავშვთა უფლებათა კოდექსი, რომელიც ძალაში შედის 1 სექტემბრიდან 2020 წლის 1 სექტემბრიდან ამოქმედდება და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ბავშვთა კოდექსთან დაკავშირებით, რა სიკეთეს აძლევს ბავშვებს, რა ვალდებულებებს წარმოშობებს, ესე ვთქვათ, და შესაბამისად დღევანდელი გადაცემის ფორმატში ასევე მსმენელს შეუძლია დაგვიკავშირდეს 2-92-11-88 და დაგვისვას შეკითხვები. მოგესალმებით. პირველი კითხვით გადმოვალ თქვენთან, ბატონო დავით, ბავშვთა უფლებათა კოდექსი, რომელიც ამოქმედდება 2020 წლის 1 სექტემბრიდან. მოდით მოკლედ გავშალოთ აღნიშნული თემა, აღნიშნული კოდექსის შესახებ მოგახსენეთ და შემდეგ გადავიდეთ შემდეგ კითხვებზე. მოგესალმებით. ბავშვი არაფერი. პირველ რიგში მადლობას მოგიხდით აღნიშნული გადაცემაში მოწვევისთვის. რაც შეეხება ბავშვთა უფლებათა კოდექსს, ეს რა თქმა უნდა არის გარკვეული სახის ინოვაცია საქართველოში, რამეთუ ამ კოდექსის მიღებიდან, უბრალოდ ძალაში შესვლიდან კიდე უფრო გამტკიცდება ბავშვთა უფლებები და საქართველოს სახელმწიფო ერთიანი პოლიტიკა მიმართული იქნება იმისკენ, რომ ყველა ურთიერთობაში ბავშვის საუკეთესო ინტერესები იქნეს დაცული. პირველ რიგში უნდა აღნიშნო ის, რომ 1994 წელს, მას შემდეგ რაც საქართველო მოახდინა რატიფიცირება გაეროს ბავშვთა უფლებების კონვენციისა, ეს იყო პირველი ნაბიჯი, როდესაც საქართველომ, ასე ვთქვათ, გაამახვილა ყურადღება ბავშვთა უფლებების დაცვაზე. ამის შემდეგ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იყო ასევე 2016 წელს, როდესაც მიიღო არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი და, ასე ვთქვათ, ბავშვთა უფლებათა კოდექსი იქნება გარკვეული სახით დაგვირგვინება იმ ყველაფრისა, რომ სახელმწიფო ითვალისწინებს ნამდვილად და ყველა ასპექტში პრიორიტეტს მიანიჭებს არასრულწლოვნის საუკეთესო ინტერესებს. აქ რა თქმა უნდა ისიც საშუალებაა. მოდი აი უფრო კონკრეტულად რო გავშალოთ საკითხები, არასრულწლოვნის საუკეთესო ინტერესები. და დავიწყოთ, მოდი, რა საძლევს ეს კოდექსი არასრულწლოვანს. პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ ზოგადად არასრულწლოვანთა საუკეთესო ინტერესები, როგორც ტერმინი, ასევე განმარტებული არის აღნიშნულ კოდექსში და ეს მოიცავს ყველა იმ გარანტირებულ უფლებას, რაც ბავშვს გააჩნია როგორც კონსტიტუციით, ასევე გაეროს ბავშვთა უფლებათა კონვენციის შესაბამისად და ეს არის სახელმწიფოს ერთიანი პოლიტიკის კონკრეტული დოკუმენტი, რომელიც ქმნის გარკვეულ მექანიზმებს და გარანტიას უქმნის ბავშვს, რომ მისი ყველანაირი უფლება იქნება დაცული და გარანტირებული ნებისმიერ ურთიერთობაში. იქნება ეს სახელმწიფო ნებისმიერი დაწესებულება, სასამართლო ორგანოები, ფიზიკური პირები თუ ასევე ფიზიკური და კერძო სამართლის პირები, ისინი ვალდებული იქნებიან გაითვალისწინონ ბავშვის საუკეთესო ინტერესები და ბავშვთან ურთიერთობის ნებისმიერ ეტაპზე მათი პრიორიტეტები უნდა დააყენონ ოპერაციაში. მადლობა დავით, შემდეგ შეკითხვით გადავალ ქალბატონ თამართან და ალბათ მოდი გაგვიშალე ახლა საკითხი აღნიშნული კოდექსის ამოქმედების შემდეგ, როგორც პრაქტიკოს იურისტ, რა სამართლებრივი ბერკეტები და როგორ გამოიკვეთება ბავშვის საუკეთესო ინტერესები თუნდაც სადაო საკითხებთან მიმართებით. დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მიხარია, რომ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა შედგა რამდენადაც საზოგადოებას ექნება ერთგვარი ინფორმაცია არასრულწლოვანთა უფლებების შესახებ, მხოლოდ კარგი შემიძლია თქვა ბავშვის უფლებათა კოდექსთან დაკავშირებით, რომელიც არის ერთგვარად ბავშვის უფლებათა კონვენციიდან გადმოღებული დებულებები, ეს არის იმპლემენტირებული მუხლები, თუმცა კონვენციასთან დაკავშირებით ცნობიერება იყო ნაკლები. ეს კოდექსი არ არის ახალი, არ ადგენს რამე ისეთ სტანდარტს, რასაც არ ადგენდა ბავშვის უფლებათა კოდექსი.
ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე დგას სახელმწიფო, ეს არის პირველ რიგში ცნობიერების ამაღლება, ანუ საზოგადოებას უნდა მიაწოდოს, ანუ სახელმწიფო იღოს ვალდებულებას, საზოგადოებას, მათ შორის ბავშვებს, მისთვის გასაგებინით მიაწოდოს თავისი უფლებების შესახებ, სკოლაში, საგანმანათლებლო დაწესებულებებში დანერგოს ის ტრადიციები, რომ ბავშვები იქნენ ინფორმირებული თავისი უფლებების შესახებ. ახალი შეიძლება ითქვას ის არის, რომ ბავშვს აძლევს, ბავშვის უფლებათა კოდექსი აძლევს საშუალებას, რომ იდაოს თუ მისი უფლებების დარღვას ექნება ადგილი დამოუკიდებლად, ამასთან დაკავშირებით მოითხოვოს წარმომადგენლობა და იურიდიული დახმარების სამსახურის როლი მოგეხსენებათ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ საკითხთან დაკავშირებით. ასევე ბავშვის მოსმენის უფლებასთან დაკავშირებით, რომელიც ისედაც მოიცავდა, ბავშვის უფლებათა კონვენცია მოიცავდა აღნიშნულს, თუმცა ჩვენ გვქონდა სამოქალაქო კოდექსში გარკვეული დათქმები 7 წლის ბავშვთან დაკავშირებით, 10 წლის ბავშვთან დაკავშირებით, სადაც ასაკობრივი ზღვარი იყო და ამასაკის ქვევით ბავშვების მოსმენა არ ხდებოდა. ბავშვის უფლებათა კოდექსით ამ კონვენციის შესაბამისად გაუქმებულია ეს ასაკობრივი ზღვარი. ნებისმიერი ასაკის ბავშვის უფლება აქვს, რომ მისი აზრი იქნეს მოსმენილი, ამას უნდა მიეცეს სერიოზული მნიშვნელობა. თუ არ მოხდება ამ აზრის გათვალისწინება, ეს უნდა მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ ბავშვის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე. თუმცა ყველა გადაწყვეტილებაში, ეს იქნება ადმინისტრაციული ორგანო, სასამართლო ორგანო, ყველა გადაწყვეტილებაში უნდა ჩანდეს, რომ გადაწყვეტილების მიღება იმსჯელა ბავშვის მოსმენაზე, ბავშვის აზრზე იმსჯელა. ასევე გადაწყვეტილებაში უნდა ჩანდეს, რამ გადაწონა ბავშვის სურვილი. რატომ არ მოხდა ბავშვის სურვილის გათვალისწინება და ეს მხოლოდ და მხოლოდ ბავშვის საუკეთესო ინტერესებიდან უნდა გამომდინარეობდეს. ბავშვის საუკეთესო ინტერესი არის ერთგვარი სერიოზული გამოწვევა და მიგნება ბავშვის უფლებებთან დაკავშირებით, რომელიც როგორც ახსენეს, მოიცავს არაერთ უფლებას ბავშვის, თუმცა ეს არის ოჯახში ცხოვრების უფლება, ჰარმონიული განვითარების უფლება, ჯანმრთელობის დაცვა, უსაფრთხო გარემო. თუმცა თუ ბავშვის საუკეთესო ინტერესი რომელიმე უფლებასთან მოვაწინა აღმდეგობაში, ყოველთვის გათვალისწინებული იქნება ბავშვის საუკეთესო ინტერესი და გადაწყვეტილების მიღებმა უნდა განავრცოს რა ელემენტები შეაფასა, რას მისცა მეტი წონა, რამდენადაც ბავშვის საუკეთესო ინტერესი, ეს არის დინამიკური ცნება, შეიძლება ერთ დღეს რო იყოს საუკეთესო ინტერესი გარკვეული გარემოების შემდეგ, ერთი თვის შემდეგ შეიცვალოს ეს საუკეთესო ინტერესი, აუცილებლად გადახედვას უნდა ექვემდებარებოდეს. ბავშვის საუკეთესო ინტერესი ასევე მოიცავს ოჯახში ცხოვრების უფლებას და ჰარმონიაში ყოფნის უფლებას, თუმცა საქართველოს წინააღმდეგ არის დავები, როდესაც საუკეთესო ინტერესის განმარტებით ბავშვი დარჩა ისეთ მშობელთან, რომელთანაც ბავშვს არ უნდა და ყოფნა, და სტრასბურგის სასამართლომ განმარტა, რომ ჩვენ სახელმწიფომ სწორად ვერ განმარტა ბავშვის საუკეთესო ინტერესი. ეს არის ის, როდესაც ბავშვი ადგება კარგად, ბავშვი იქნება კარგად და ბავშვს არ შეექმნება არანაირ საფრთხე. აი, ძალიან კარგი თემა შეეხე, ცნობიერების ამაღლება და იურიდიული დახმარების სამსახურმა. ჩვენ გახსოვს გასულ წელს ჯერ კიდევ დავიწყეთ, ესე ვთქვათ, კამპანია „იცოდე შენი უფლებები 18 წლამდე“, სადაც სკოლებში გამართეთ შეხვედრები, ესე ვთქვათ. გარკვეულწილად წინსრებით ვისაუბრეთ ამ ბავშვის კოდექსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენი სამსახური ჩართული იყო, ესე ვთქვათ, კოდექსთან, კოდექსის მიღებასთან დაკავშირებით სამუშაოებში, და ახლა გავაგრძელეთ კამპანია ზუმის მეშვეობით, ეს კოვიდიდან გამომდინარე, სადაც სხვადასხვა სკოლის მოსწავლეები ერთვებიან, ესე ვთქვათ, და ზუმის მეშვეობით ვაწვდით ჩვენ ელექტრონულად, ესე ვთქვათ, ინფორმაციას მათ უფლებების შესახებ და ამავდროულად ბავშვის უფლებათა კოდექსის შესახებ. თუმცა ამავდროულად აი ახლა კითხვები შემოგვივიდა, ჩვენ როცა დავაანონსეთ ეს ეგ თემა, მოქალაქეებს კონდათ შესაძლებლობა შემოსულიყო სხვადასხვა შეკითხვები და გარკვეულწილად ესეთი კითხვებიც არის შემოსული. აი, ხო არ არის გადამეტებული ბავშვის უფლებებზე საუბარი? ხო, აი ძალიან კარგი იქნება ახლა ზუსტად გავამართოთ, რომ ეს ბავშვთა კოდექსი რას ემსახურება, რა მიზანს ემსახურება და სად გადის ზუსტად ზღვარი, ესე ვთქვათ, ამ გადამეტებულ უფლებებში. იმიტომ ხშირ შემთხვევაში ეს ალბათ ცნობიერების პრობლემაც არის, იმიტომ რომ არ არის მიტანილი ბოლომდე მოქალაქეებამდე, აი ეს ბავშვთა უფლებათა კოდექსი რას იკეთებს, იძლევა და არამხოლოდ ბავშვის უფლებებზე, არამედ იქ მის მომავალზე არის საუბარი და ესე ვთქვათ, მისი საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე. მოდი გავგვიმართე ახლა ამ კითხვასაც რომ უპასუხოთ, ესე ვთქვათ, და რამდენი დიდი მნიშვნელობა აქვს ამ კოდექსს? ანუ ცნობიერების ამაღლებიდან გავაგრძელებ მე საუბარს, ეს არის აუცილებელი. ბუნებრივია, რომ სამსახურის აქ დიდი როლი აღნიშნულთან დაკავშირებით, თუმცა ეს არ უნდა იყოს ზოგადად სახელმწიფოს გულისხმობა, ამ შემთხვევაში არ უნდა იყოს ფრაგმენტული. თუ ჩვენ მაგალითად ორ სკოლაში გავაკეთებ შეხვედრას, არ უნდა ვიყოთ კმაყოფილები, იმიტომ რომ ყველა ბავშვისთვის უნდა იყოს თანაბრად ხელმისაწვდომი და სახელმწიფოს აქ ვალდებულება, რომ ყველა ბავშვს განუმარტოს თავის დონეზე ინტეგრირებულად მისთვის საჭირო უფლებები და რაც შეეხება გარკვეულწილად ნეგატიურ დამოკიდებულებას, რომ ეს ბავშვებს წაახალისებს
ძალადობრივ დანაშაულმა იმატა ამ კოდექსის შემდეგ იყო ესეთი კომენტარები მე წავიკითხე ამას არცერთ შემთხვევაში არ ვეთანხმები და პირიქით აი აქ გამოვაცხადოთ ეხა ტელეფონის ნომერი კიდე მივიღოთ ესე თქვა შეკითხვები 2-92-11-88 2-92-11-99 შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ პირდაპირ ეთერში და დასვათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვები ბავშვთა უფლებათა კოდექსთან დაკავშირებით დიდი სიამოვნებით ჩვენი კვალიფიციური იურისტები გაგცემენ პასუხს. ახლა გავაგრძელებ. ბავშვის უფლებათა კოდექსი რას მოიცავს? ბავშვის ჯანმრთელობის უფლებას, უსაფრთხო გარემოში ყოფნის უფლებას, ძალადობისგან დაცვას, განვითარების უფლებას, განათლების უფლებას, ოჯახში ცხოვრების, ანუ რომელი შეიძლება იყოს საფრთხის შემცველი, ანუ გარკვეულ საზოგადოების გარკვეულ ნაწილი მიიჩნევს იმას, რომ ბავშვის უფლებათა კოდექსი აისახება ნეგატიურად მშობლის და ბავშვის უფლებებზე და ბავშვს ექნება რაღაცა ზედმეტი უფლებები. ეს ამის განმარტება მინდა, რომ ეს კოდექსი მოიცავს ხოლმე სიკეთეებს. მოიცავს მათ შორის ბავშვის თანასწორობის უფლებას და მოიცავს იმის უფლებას, რომ ბავშვს მოკონდეს საკუთარი აზრი, რომელიც უნდა მოსმენილი იქნას და ეს აზრი უნდა მნიშვნელოვნად იქნას მიჩნეული. ანუ რომელი ამ უფლებათაგანი, რაზეც ვისაუბრეთ, სიცოცხლის უფლება, განათლების, განვითარების, ძალადობისგან დაცვა, ჯანმრთელობის უფლება, რომელი ეს უფლება შეიძლება ავიღო და ვივარაუდოთ, რომ აი ეს უარყოფითად აისახება ბავშვზე და გარკვეულწილად მისცეს უფლებას. ჩვენ პრაქტიკოსი იურისტები ხშირად გვქონია ესეთი შემთხვევა სასამართლოში, როცა მშობლები დაო ერთმანეთთან ხშირ შემთხვევაში გარკვეულწილად ასე ვთქვათ ნებით უნებლიეთ გადადით ეს ყველაფერი, ანუ იარაღად იყენებენ რაღაც ბავშვთან დახო დაკავშირებულ საკითხებს. ასეთ შემთხვევები, ასეთ შემთხვევაში სასამართლო ვალდებულია, რომ დანიშნოს უკვე საპროცესო წარმომადგენელი, როდესაც ხდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტია და განვითარება ინსტიტუტი, სადაც ესე ვთქვათ ამოუკიდებელი მხარე ერთვება ბავშვის საუკეთესო ინტერესებიდან. კი ბატონო, ანუ როდესაც ხდება მაგალითად საცხოვრებელი ადგილის განსაზღვრა, ხო, ამ შემთხვევაში ორ მშობელს შორის არიან დაინტერესებული პირები, რომელიც იდავებენ, რომ ერთ-ერთ მშობელთან დარჩეს ბავშვი, ბუნებრივია ის ობიექტური ვერ იქნება. ესეთ შემთხვევაში აუცილებელია საპროცესო წარმომადგენლის დანიშნა და ამ შემთხვევაში აუცილებელია ბავშვის მოსმენა. სავალდებულო, თუმცა ეს არის, აქვე მინდა გავამართოს, ეს ბავშვის უფლება და ბავშვს არ აქვს ვალდებულება, რომ ყველა გადაწყვეტილებას, როდესაც მას ეხება, მან ამის შესახებ ისაუბროს. თუმცა ბავშვ თუ ექნება ამის სურვილი, რომ დააფიქსიროს აზრი, აუცილებლად უნდა მიეცეს ეს შესაძლებლობა, ამისთვის მომზადებული უნდა იქნას ბავშვი, უნდა განემარტოს თუ რა პროცედურებთან იქნება აღნიშნული დაკავშირებული, ასე ბავშვს უნდა მიეცეს შესაძლებლობა თავად დააფიქსიროს თავისი მოსაზრება, თუ მისმა წარმომადგენელმა გააკეთოს ეს, ასევე შერჩეული უნდა იქნეს გარემო. მე მახსენდება ახლა ბოლო ჩემი შემთხვევა, როდესაც 7 წლის ბავშვის მოსმენა ხდებოდა სასამართლოში, ჩვენ ვისაუბრეთ მანამდე, იყო ბავშვის მომზადება, მერე მისი სურვილი ხელჩაკიდებულების შევედით სასამართლოში, სასამართლოს საუბრის შემდეგ ისევ სკვერში დავდიოდით ხელჩაკიდებულები, მამთხოვა რომ გარკვეულწილად განსაკუთრებული გარემოც ჩირდება, აუცილებლად, ანუ ეს არის მომზადება და ჩვეულებრივ შემთხვევაში როგორც ხდება თქვა სრულწლოვანის დაკითხვა, ესე ვერ მოხდება ბავშვის გამოკითხვა, გარემო ადვოკატის დამოკიდებულება, მოსამართლის დამოკიდებულება, აიქ არის საუბარი მანტიაზე, რომ ზოგიერთი მოსამართლე მანტიას იხდის, ეს მხოლოდ და მხოლოდ კარგია, თუმცა ეს არ არის საკმარისი. ბავშვისთვის გარემო უნდა იყოს მეგობრული, ეს არ უნდა იყოს საპაექრო გარემო, პირიქით ეს უნდა იყოს ინფორმაციული და ბავშვზე ორიენტირებული. თუმცა ანუ გამოწვევები, როგორც გითხარით, ძალიან ბევრია, მათ შორის ანუ ადვოკატებთან დაკავშირებით და იურიდიული დახმარების სამსახურის აქვე ვიტყვი, რომ მოწოდების სიმაღლეზეა და აქტიურად ახორციელებს გადამზადებას. რამდენადაც ბავშვის უფლებათა კოდექსი ადგენს ვალდებულებას, რომ ყველა ადამიანი, ადვოკატი მათ შორის, რომელიც იმუშავებს ბავშვებთან, მიიღოს სპეციალიზაცია, რომელიც გადამზადება არამხოლოდ იურისტების მიერ ხდება, არამედ ფსიქოლოგები და სოციალური მუშაობა. აი ამ საკითხზე უფრო მეტად უნდა გავშალოთ, რეკლამის დრო არ რადიო იმედის ეთერში, მე კიდე მანამდე გამოვაცხადებ, შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ 2-92-11-88 2-92-11-88 და პირდაპირ ეთერში დაგვისვათ შეკითხვები დროებით გემშვიდობებით. დარეკეთ პირდაპირ ეთერის ხელხაზე, დაუსვით შეკითხვა იურიდიული დახმარების სამსახურის იურისტს და მიიღეთ თქვენთვის მეც მოდო ჩამიხმა გოგანდა. რადიო იმედზე რეკლამის დროა. და დაიწყო. სვის კაპიტალის ოქროს ლომბარდში დაიწყო განსაკუთრებული აქცია. პირველი სამი თვის მანძილზე ოქროს ცესხზე ისარგებლებ 0.5%-ით დაბალი განაკვეთით.
და ამავდროულად მიიღებ მაქსიმალურ თანხას და ოქროს უმაღლეს შეფასებას. სწორედ ამიტომ ეს თუმრე Swiss Capital-ის ფილიალს დღესვე ან დარეგე 2-300-300 ეფექტური 27%-ამდე. სანტექნიკა, გათბობა, კონდიცირება, სარესხი მანქანა, კანალიზაცია. მოაგვარე ყველა პრობლემა ერთი ზარით. 24 საათი. Mr. Master-ი, ხელოსანი გამოძახებით. 2-404-404. ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს. უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვა ნებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებს ცხოვრების ხალის. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაეცანის ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეგიმს. ეკოლოგიურად სუფთა ხორცპროდუქტების კომპანია ქართული სახლი გთავაზობთ საკუთარ ფერმაში უახლესი ხორცისგან დამზადებულ უგემრიელეს ზეხუბსა და დელიკატესებს დელისიას. დელისია სოიოსა და კონსერვანტების გარეშე. დელისია, ეს შენი ჯანმრთელი ცხოვრების არჩევანია. თუ გაწუხებთ ფაღარათი, შეკრულობა, შებერილობა, ფრანგული პრეპარატი ულტრაბიოტიკი, მოგიხსნით ყველა ამ არასასიამოვნო შეგრძნებას მუცლის არეში. მიიღეთ ულტრაბიოტიკი 8 დღის განმავლობაში და სრულად აღედგინეთ ნაწლავური მიკროფლორის ბალანსი. საჭიროების შემთხვევაში შესაძლებელია კურსის გაგრძელება 3 თვემდე. Ultrabiotic Nutrition Laboratoire. პირველად საქართველოში ბეთმარკეტი ლიდერ ბეთისგან ინოვაცია გემლინგში, რომელიც საშუალებას გაძლევთ შეიძინოთ სასურველი პროდუქტები თქვენთვის ან აჩუქოთ მეგობარს. შეიძინეთ ფრი სპინები, ფრი ბეთები და ექსკლუზიური ბონუსები ფასდაკლებით. ასევე დააგროვეთ ქულები ლიდერ ბეთზე არსებულ ყველა თამაში და გადაცვალეთ სასურველ პროდუქტებზე. ბეთმარკეტი, დააჩქარე მოგება მხოლოდ ჩვენთან. 2-333-5-9 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგეთ, ვინ გირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. მთელი ზაფხული თქვენთან ერთად. ინფორმაცია, ანალიზი, კომენტარი, დებატები. დღის მთავარი და აქტუალური თემები დილის და დღის არხის პირდაპირ ეთერში. შემეცნებითი და გასართობი რუბრიკები, თემატური გადაცემები. და რა თქმა უნდა, ვარსკვლავური 17:17. დილის 10 საათიდან საღამოს 8 საათამდე. 17:17. მთელი ზაფხული რადიო იმედი თქვენთვის უწყვეტ რეჟიმში იმუშავებს. ხოლო 14 სექტემბრიდან რადიო იმედზე ახალი სეზონი დაიწყება. მოიგეთ რო გაიგო თავი. რადიო იმედი. დარეგეთ პირდაპირ ეთერის ხელხაზე. დაუსვით შეკითხვა იურიდიული დახმარების სამსახურის იურისტს და მიიღეთ თქვენთვის სასურველი კომპეტენტური პასუხი. სამართლებრივი რჩევები რადიო იმედზე. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. მოგესალმებით, გრძელდება გადაცემა სამართლებრივი რჩევები, რომელიც ხორციელდება იურდიული დახმარების სამსახურის პროექტის ფარგლებში და აქვე შევახსენებ ჩვენს მსმენელს, რომ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ 2-92-11-98 2-92-11-99 და პირდაპირ ეთერში დაგვისვათ თქვენთვის სასურველი საინტერესო შეკითხვები. დიახ, პირდაპირველი მსმენელი ყავს, გისმენთ. გამარჯობა, გინაცვალე. ისიც რა მაინტერესებს, გასაგებია რომ ბავშვის უფლებები უნდა იყოს დაცული და ბავშვის ინტერესები, მაგრამ არსებობს 7-8 წლის ბავშვი, 5-6 წლის ბავშვი და არსებობს 14-15 წლის ბავშვი, რომლებსაც სულ სხვადასხვა ინტერესები აქვს და სულ სხვა სურვილები და სულ სხვა მოთხოვნები და რაიმენაირად თუ ითვალისწინებს ბავშვთა კოდექსი იმ საკითხს, რომ აი რომ გაიმიჯნოს ესე ვთქვათ ასე კი არ კონდეს, არამედ დათვალისწინებული იყოს ასაკში ბავშვის განვითარება და შესაბამისად მისი მოთხოვნებიც და ინტერესებიც. თუ ითვალისწინებს ამას, ეს ახალი კოდექსი ეს მაინტერესებს. დიდი მადლობა საინტერესო შეკითხვისთვის, თამარ. დიახ, მოგვიყვეთ თქვენ და უპასუხოთ საინტერესო შეკითხვაა. კი ბატონო. ანუ ჩვენ წეგან განმარტეთ ბავშვის საუკეთესო ინტერესი. პირველ რიგში იქიდან რომ დავიწყოთ, ანუ ბავშვის უფლებები ასაკს არ ადგენს, არც ერთ შემთხვევაში არ ადგენს ასაკს და პირიქით ყველა საერთაშორისო ხელშეკრულება მოუწოდებს ახალ
სახელმწიფოს, რომ არ დაადგინოს არც საკანონმდებლო და არც გარკვეული პრაქტიკული ასაკი, როდესაც ეხება ბავშვის უფლებას, 18 წლამდე პირებისთვის უფლებები არის ყველასთვის თანაბრად ხელმისაწვდომი, თუმცა რაც შეეხება საუკეთესო ინტერესს, რაზეც დაისვა შეკითხვა, საუკეთესო ინტერესის განმარტების დროს აუცილებლად ეს მოიცავს ასაკს. აუცილებლად მოიცავს ბავშვის სიმწიფის ხარისხს. როდესაც ხდება საუკეთესო ინტერესის შეფასება, ყველა ბავშვისთვის საუკეთესო ინტერესი არ იქნება ერთი. ზოგიერთი ბავშვისთვის სხვა რამე იქნება საუკეთესო ინტერესი, ზოგიერთი ბავშვისთვის ოჯახში ყოფნის უფლება, ზოგიერთისთვის პირიქით. საუკეთესო ინტერესის დროს, როდესაც მოხდება მისი შეფასება, შეფასებელმა ჯერ უნდა დაწეროს, რა შეაფასა, სად იხემძღვანელა, რომელი ელემენტი მნიშვნელოვნად მიიჩნია და საუკეთესო ინტერესი ბუნებრივია მოიცავს ბავშვის ასაკის გათვალისწინებას, სადაც ეს საჭიროა. ასევე აზრის დაფიქსირების დროსაც გათვალისწინებული უნდა იქნეს ბავშვის ასაკი და სიმწიფე. უფლებებთან დაკავშირებით ცალსახად არა, თუმცა საუკეთესო ინტერესების დროს ბუნებრივია ასაკის გათვალისწინებით ხდება ამ ინტერესების შეფასება. ინდივიდუალურად, ანუ სანამ მოხდება საუკეთესო, ესე ვთქვათ, გარემო და ყველა ელემენტი, ოჯახში იზრდებოდა თუ არა, განსაკუთრებული საჭიროება აქვს თუ არა, შეზღუდული შესაძლებლობის ქონია თუ არა, მიგრანტი თუ არა, ყველა ელემენტი, სანამ დაიწყება საუკეთესო ინტერესის შეფასება, ჯერ უნდა მოხდეს შესწავლა იმის, რაც ხდის უნიკალურს ამ ბავშვს. ანუ როდესაც მოხდება იმის შესწავლა, ეს ბავშვი რითია უნიკალური, მერე იქიდან უნდა გამოვიდეს შეფასებელი და იქიდან უნდა აიღოს ბავშვის საუკეთესო ინტერესების შეფასება. შესაძლებელია გარკვეულწილად ასაკი არ შეფასდეს, მაგრამ დიდწილად ასაკი ფასდება. შესაძლებელია შეფასდეს სხვა მნიშვნელოვანი კრიტერიუმი, თუმცა როდესაც იქნება საუკეთესო ინტერესის შეფასება, მაგას გულისხმობ, რომ გადაწყვეტილების მიღება უნდა დაასაბუთოს, უნდა ჩანდეს გადაწყვეტილებაში, რომ როგორ შეფასდა ეს ინტერესი, რას მიენიჭა მნიშვნელობა, ამ შემთხვევაში ასაკს მიენიჭა სხვა უფლებას. საუკეთესო ინტერესი შესაძლებელია წინააღმდეგობაში. მე მსმენელი ვქოსაი მაქსაკს დაუბრუნდებით. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ, მადლობა ზარისთვის, გისმენთ. გამარჯობათ. აი, ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან, აი ამ კოდექსიდან გამომდინარე, სკოლას თუ ედიჭება რაიმე ვალდებულება, მაგალითად მასწავლებელს ბავშვთან ურთიერთობისას ამ პირიქით, იმიტომ რომ ვიცით, რომ დღესდღეობით სკოლებში გარკვეული სიტუაცია ბავშვებთან ურთიერთობიდან გამომდინარე, და აი აქ თუ მოხდება რაიმე. და აი მეორე შეკითხვაც ამავე დროს, აი როგორ ხედავთ აი ამ კოდექსის აღსრულების მექანიზმი რა იქნება? რა უნდა გააკეთოს სახელმწიფო, რომ ეს აღსრულდეს და ეს რეალურად მივიღოთ ეს შედეგი? მადლობა. დიდი მადლობა შეკითხვისთვის, საინტერესო შეკითხვა არის. მოდით აი ვისაუბროთ აღსრულების მექანიზმზე, ვისაუბროთ და სკოლის როლის ზოგადად. ბავშვს უფრო კოდექსის სკოლის როლსაც მოიცავს. ბოლო პერიოდში გახმაურებული საქმეებიც, მათ შორის სკოლის იყო პრობლემები, იქ იყო პრობლემები თავად გამოძიებაშიც, იქ იყო პრობლემები სკოლაშიც, თუ თვითკლობის ფაქტებს გულისხმობთ თქვენ. აი როდესაც მოხდა მაგალითად, ოდნავ გადახოვას გავაკეთებ, როდესაც მოხდა კედელზე დაწერა რაღაცა პროტესტის, ხო? ანუ სკოლაც და მათ შორის საგამოძიებო ორგანოც ორიენტირებული იყო იმაზე, რომ მან დაწერა თუ არა. მაგრამ რატო დაწერა, რა მესიჯი იყო, რა უჭირდა ბავშვს? ანუ როდესაც მოხდება შერჩევა ადამიანების, რომლებიც ბავშვებთან იმუშავებენ, მას უნდა კონდეს პირველში შინაგანი მოთხოვნილება, ანუ უნდა განისაზღვროს, რომელი უფრო დიდი სიკეთია ამ საქმის გახსნა. ეს ნიშნავდა ბავშვის პირობითად ვინ რა დაწერა, თუ ესე ვთქვათ ბავშვის საუკეთესო ინტერესები და რა მიიყვანა იმ განცდამდე, ესე ვთქვათ, რომ რაღაცა პროტესტის შედეგად გამოს. ეს იყო მესიჯი ცალსახად და ეს იყო ბავშვის სიტყვა, რომ ბავშვს რაღაცა უჭირდა და ბედნიერი ბავშვი. ესო გამოკვეთო, თამა რა მაინტერესებს? ესო გამოკვეთო. პირველ რიგში ალბათ არის საჭირო განსაკუთრებული უნარჩვევები, ხო? აუცილებლად ვისაუბრებ ამაზე. ამ შეკითხვებს გავცემ პასუხს. ვინ უნდა ისაუბროს, ესე ვთქვათ, არასოწონათა? არასოწონათა სპეციალიზაცია არის სავალდებულო, როგორც არასოწონათა მართლმსაჯულების კოდექსში, ასევე ბავშვის უფლებათა კოდექსში. სპეციალიზაცია არის, მოდი ესე ვთქვათ, ეფექტური, თუნდაც სპეციალიზაციისთვის გადადგმული ნაბიჯები. მოდი გულსვლელად ვთქვათ. მოდი ვისაუბროთ ამაზე. გულსვლელად, ბუნებრივია მეტია საჭირო და მერის თქმა მინდა. ანუ მხოლოდ კოდექსების ცოდნა, საერთაშორისო ხელშეკრულების ცოდნა, ეს არის ინსტრუმენტები, რა უნდა გამოიყენო. მაგრამ როდესაც მოხდება არასუწოვანთან მუშაობა, თავად ადამიანმა, რომელსაც არასუწოვანთან ექნება უფლება ქონდეს, არასუწოვანთან ექნება მუშაობის ვალდებულება, უნდა ქონდეს შინაგანი მოთხოვნილება, რომ მუშაობდეს ბავშვებთან და მუშაობდეს ბავშვებისთვის. კი ბატონო. ამ ეს არ სადარწევია, ეს უნდა იყოს შინაგანი დამოკიდებულება. ერთი ბავშვის საქმე მახსენდება, რომელსაც ყავდა სამი ადვოკატი. სამი სხვადასხვა საქმეში ყავდა სხვადასხვა ადვოკატი. ეს ბავშვი იძახდა, რომ ერთ ადვოკატზე მიუთითებდა და ამბობდა, რომ მხოლოდ ის მინდა, რომ იყოს ჩემი ადვოკატი სამივე საქმეზე. სხვა ადვოკატების წვლომა ჰქონდათ საქმის მასალებთან, კომუნიკაციაში იყვნენ ბავშვთან და უკვირდათ, ანუ ჩვენც გვაქვს საქმის მასალები, ესენი იძახდნენ და ბავშვი ეუბნეოდა, რომ იმ ადვოკატმა მესამემ ყველაფერი იცის ჩემს შესახებ, მან იცის ყველაფერი. სინამდვილეში
განსაკუთრებული არაფერი არიცოდა იმე სამი ადამიანმა, რაც ორმა ადვოკატმა არიცოდა, მაგრამ ის იყო მგრძნობიარე მისი ასაკის მიმართ და მისი პრობლემების მიმართ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბავშვს უნდა კონდეს განცდა, არა მხოლოდ შინაგანი მოთხოვნილება უნდა იყოს, რომ ბავშვებისთვის მუშაობდე, ამას უნდა გრძნობდეს ბავშვი, რომ შენ ხარ მისი მხარდამჭერი და შენ მუშაობ მისთვის. აი საერთაშორისო პრაქტიკასაც შევეხოთ ამ კუთხით. აი საერთაშორისო პრაქტიკაში იგივე დასავლეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებშიდაც არსებობს ესეთი ინტერვიუერი, ანუ ადამიანი რომელიც ესე ვთქვათ ესაუბრება არასუწრომს, ნუ იქაც რა თქმა უნდა საქმე და კატეგორიები არის დაყოფილი და ისეთი მძიმე კატეგორიებზე როგორც არის სექსუალური ძალადობა და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ერთვება ეს ინტერვიუერი, რომელიც ესე ვთქვათ ესაუბრება ბავშვს და კვეთავს ესე ვთქვათ იმ პრობლემებს და სხვათა შორის მართლაცულებაც მიმართული არის არა იქეთკენ რაღაც საქმე გაიხსნას, არამედ ბავშვის საუკეთესო ინტერესები რა უნდა იყოს თუნდაც იმ პროცესში და პრიორიტეტი უნდა განისაზღვროს. ანუ ჩვენთან რა ნაბიჯებია გადასაზღვრული ინტერვიუთან დაკავშირებით, ანუ ეს ინტერვიუერის მომსახურება მოიცავს იმას, რომ არ მოხდეს ბავშვის მეორეული ვიქტიმიზაცია, თუ ბავშვს არ უნდა სასამართლო პროცესზე ან საგამოძიებო ორგანოში მისვლა, არ მოხდეს ეს დაძალებით, არ მოხდეს იმ ტკივილების ხელმეორედ განახლება, ამისთვის არის ინტერვიუერი აუცილებელი. ჩვენ შემთხვევაში ამას შესაძლებელია ადვოკატმა გააკეთოს, შესაძლებელია რომ ფსიქოლოგის დახმარებაც იყოს საჭირო. აი ხო, გამიჯოთ, ფსიქოლოგებს მეუბნიათ, რომ მათ ფუნქციას ვერ შეითავს და მათი როლი სულ სხვა არის, ესე ვთქვათ, ამ პროცესში. ფსიქოლოგის როლი არის ბუნებრივია დახმარება, თუმცა ინტერვიუერიც აუცილებლად მომზადებული უნდა იყოს ამ დარგში. ოღონდ ამან არ უნდა გადაწონოს ბავშვის მოსმენის უფლება არც ერთ შემთხვევაში. ამაზეც იყო მსჯელობა, რომ ყველა სურვილი და ყველა აზრი, რომელიც ბავშვთან იქნება დაკავშირებული, ინტერვიუერმა გააშღეროს. მაშინ ეს კონვენციასთან მოვა წინააღმდეგობაში. ბავშვის უფლებათა კონვენცია ცალსახად ბავშვს ანიჭებს იმის უფლებას, რომ თუ მას ექნება მისი სურვილი, თავად ისაუბროს ამასთან დაკავშირებით. ინტერვიუერები ძირითადად არიან გარკვეული მომხდარ ფაქტებთან დანაშაულის, როდესაც ბავშვია ტრავმირებული, თუნდაც დანაშაულის შემსწრე ბავშვი არის ძალადობის სხვერპლი გარკვეულ წილად, დაზარალებულ ბავშვებზე ხდება ეს, როდესაც არ მოხდეს მათი ვიქტიმიზაცია, მაგრამ როცა სამოქალაქო დავებზია საუბარი, ამან არ უნდა გადაწონოს ბავშვის ის უფლება, რომ მას აქვს უფლება სურვილის შემთხვევაში მივიდეს და სასამართლოში ისაუბროს აღნიშნულთან დაკავშირებით, თუმცა როგორც ეს არ არის ვალდებულება, ბავშვს უძლია უარი თქვას ამ უფლებაზე, ან ბავშვს უძლია თქვას, რომ მაგალითად მე სანაყინეში მინდა ამაზე ვისაუბრო. ჩემს მეგობართან ერთად და წარმომადგენელმა უნდა გააჟღეროს. შეკითხვები რო არ დაგვჭირს პასუხგაუცემელი, მონიშნული მაქვს ის ორივე შეკითხვა, რაც შეეხება სკოლას. სკოლაც არის აღნიშნული ბავშვის უფლებათა კოდექსში და ბავშვის უფლებათა კოდექსი მიანიშნებს ცალსახად იმაზე, რომ სკოლა უნდა აწიოს სტანდარტი, რამდენადაც აკრძალულია საგანმანათლებლო დაწესებულებაში ბავშვის ნებისმიერი სახის ძალადობა. არ არის აქ საუბარი მხოლოდ ფიზიკურ ძალადობაზე, აქ საუბარია ფსიქოლოგიურ ძალადობაზე, საჭიროებების უგულვებელყოფაზე, ბულინგზე, დამამცირებელ დამოკიდებულებებზე. ნამდვილად ბავშვის უფლებათა კოდექსი კრძალავს მასწავლებლების და სხვა პირების მხრიდან სკოლაში ბავშვთა უფლებების დარღვევას, ნებისმიერი ფორმის უფლებების. რაც შეეხება აღსრულებას, თუმცა ხშირ შემთხვევაში ესე ვთქვათ, ხო, აქვთ ისეთი დამოკიდებულება თვითონ სკოლების მხრიდანაც, აი მეტი რა გავაკეთოთ. იცით რა არის, აი ყველაზე მეტად რა არ მომწონს, მე ხა პირადად ვიტყვი, რომ ბავშვებთან მუშაობ ძალიან დიდი ხანია. ყველაზე მეტად არ მომწონს არც მასწავლებლების მხრიდან, არც მშობლების მხრიდან ის, რომ ზრდასრულებს ეშინიათ, რომ ბავშვებმა იცოდნენ თავის უფლებების შესახებ პირიქით. ანუ მათ უნდა ქონდეთ იმის სურვილი და მოწოდება, რომ ბავშვს ქონდეს ინფორმაცია თავის უფლებებთან დაკავშირებით. არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი იმასაც გულისხმობს, რომ ძირითადი ხა ბავშვის განვითარებას და აღზრდაზე ძირითადი ტვირთი და როლი არის მშობელზე, როგორც საერთაშორისო ხელშეკრულებებში, ისე შიდა კანონებში. ამ განვითარებას მოიცავს ასევე ის, რომ მშობელმა ბავშვი უნდა აღზარდოს სხვისი უფლებების პატივისცემით, მათ შორის აქ არის მოცემული საკუთარი ქვეყნის კულტურის პატივისცემა, თანასწორობა და ტოლერანტობის სულისკვეთებით. ესე უნდა მოხდეს ბავშვის აღზრდა. თუ ახლა ჩვენ ვიძალადებთ ბავშვებზე, ჩვენ დავამცირებთ ბავშვებს, ფიზიკურად შევეხებით მას და მერე მოუწოდებთ, რომ შენ არ გააკეთო ეს. რა იქნება შემაკავებელი ამ ბავშვისთვის? თუ ბავშვს არავინ არ მოუსმენს, თუ ბავშვს არ გაუფრთხილება, თუ ის არ იქნება ზრუნველობის გარემოში, არაფერი არ იქნება შემაკავებელი სხვა შემთხვევაში. და გავაგრძელებთ აღნიშნულ საკითხს. გამარჯობათ, მოგესალმებით, მადლობა ზარისთვის, გისმენთ. გამარჯობათ, გენაცვალე. მე ახლა მინდა შეგვიხსნათ ჩვენ ასეთი რაღაცა. აი მაგალითად ერთი ასეთი, რომ შემოვიდა კანონი, ახლა საზღვარგარეთიდან კანონები შემოვიდა, ეს უფლებები უნდა გატარდეს.
თუ შეიძლება მაგალითად ქვეყანამ, რომელიც დაუშვათ ჩემი აზრით უნდა განიხილოს, რომ ამ უფლებებმა და კანონებმა რა შედეგი გამოიწვია, მაგალითად რომელიმე ქვეყნებში რა ხდებოდა სკოლებში წლების მანძილზე, როგორი სიტუაცია იყო ძალადობის წლების მხრივ, და მერე შეუძლია თუ არა სახელმწიფოს შეცვალოს ეს კანონი მისი დაუშვათ უკეთესი აზროვნების მიხედვით. ჩემი აზრით მაგალითად ახლა ამ ძალადობაზე და კოლონებებზე უნდა იყოს მკაცრი კანონი. უი ბავშვია და ვაპატიოთ, რომ ესეთი საშინელი ძალადობა შეიძლება ასეთი წვლილება შეიძლება. ეს როგორც დიდზე უნდა იყოს, ისე პატარაზე, და საერთოდ კანონის უნდა ეშინოდეს ადამიანებს, რომ შეიცვალოს ბოლოს და ბოლოს ამდენი რამე ვიბედურებს და არ უნდა მოხდეს. აი ასეთი აზრი მაქვს მე და ასეთი შეკითხვა. დიდი მადლობა შეკითხვისთვის და გიპასუხებთ. პირველ რიგში ალბათ ცნობიერება არის მთავარი და ცნობიერებასთან დაკავშირებით შემდეგ შეკითხვით გადავალ დავითთან და ჩვენი სამსახურის პროექტების შესახებ ძალიან მოკლედ გვეტყვის, რაც ნიშნავს ბავშვთა უფლებათა კოდექსი და ზოგადად საკითხის მიმართ ესე თქვათ ესეთი მიდგომები, რომ რაღაცა კანონების და რეგულაციების შემოღება ეს სულაც არ ნიშნავს, რომ რომელიმე მხარეს ესე თქვათ ხელს ვაფარებთ რაღაცა ცუდი საქციელებისგან. აი ძალიან ესე თქვათ მარტივენით რო ვთქვათ, მიზანი არის ის, რომ ზუსტად იყოს ესე თქვათ ასახული არასრულწლოვნების ინტერესები, ზუსტად იყოს ესე თქვათ გატარებული ის ღონისძიებები, რაც არის ზომიერი და რაც არის ესე თქვათ ეფექტური, რაც გავლილი არის გარკვეული ესე თქვათ თვალსაზრისით, იგივე დასავლური იქნება თუ ევროპული ქვეყნებში და წარმატებულ ქვეყნებში. მოდი გითხართ ამ ყველაფერთან დაკავშირებით, პროექტებთან დაკავშირებით, რასაც ვახორციელებთ და ზოგადად ბატონო, ამ სანამუშოროდან პროექტებზე გადავალთ, რასაც ჩვენი სამსახური აკეთებს. მოკლედ მინდა შევეხო კიდე რამოდენიმე საკითხს, არცელი მზელობის კუთხით საინტერესო იქნება. პირველ რიგში საინტერესო არის, რომ ესენელი კოსპოდიში დავით და გაგაგრძელებინათ, გამარჯობა, გისმენთ პირდაპირ ეთერში. მინდა გითხრათ, ძალიან საინტერესო გადაცემა, მადლობას მოგახსენებ, და აი სკოლის გარშემო ბავშვის უფლება და სკოლა. ადრე იყო თქვა, მასწავლებელი იყო დესპოტი და ზედმეტი უფლებები ჰქონდა, დღეს ბავშვია უფლებების რაღაცა უაზრო უფლებები აქვს ზედმეტად, და აი დაკომპენსირება რომ მოხდეს ამის გატონასწორება, ბავშვის უფლება, მასწავლებლის უფლება, მასწავლებელი უნდა იყოს ავტორიტეტი სკოლაში, რომ თქვა ის, რა ქვია, საზოგადოებაში შემდეგ აღიზარდოს ნორმალური წევრი. და აი რა მაინტერესებს, ბავშვს ჭირდება ამდენი უფლებები? და როცა არის ის ვალდებულებებით არ არის გამყარებული, დაკომპენსირებული. მე მგონია უფრო შოპელს პასუხისგებლობა უნდა გაიზარდოს, შოპელი უნდა ზრუნავდეს, ოჯახი უნდა ზრუნავდეს, სკოლის პასუხისგებლობა უნდა გაიზარდოს. და იგივე სირაზის მაგალითი, სკოლას დღეს დღემდე არ უგია პასუხი იმაზე, რაც მოხდა. იქ ძალიან დიდი წილია სკოლის დანაშაულის. და მეორე საკითხი კიდე ასეთი, აი ბავშვი დასულია საზოგადოებაში, მისი უფლებები რეალიზდება თუნდაც სახელმწიფოსთან მიმართებაში. მე არ მგონია რომ საზოგადოებაში ბავშვი იყოს დასული და აი ამ უფლებას იყენებდეს. მე მგონი ჯერ უნდა ვასწავლოთ უფლებების გამოყენების წესები და მერე მიცეთ უფლებები. მადლობა. დიდი მადლობა შეკითხვისთვის და მოკლე განმარტებას გეტყვით. როცა ვსაუბრობთ ბავშვთა უფლებათა კოდექსზე, ეს არ ნიშნავს, რომ სამხრივად რაღაც მინიჭებული არის ისეთი უფლებები, რომელიც ესე თქვათ გარკვეულ წილად უპირატესობაში აყენებს ან ხელ შეუხებელს ხდის. უბრალოდ აქ არის ის წესები, რომლის დაცვაც არის აუცილებელი, იმიტომ რომ დაცული იყოს ბავშვის საუკეთესო ინტერესები. ხალბატონო, და რაც შეეხება თვითონ სკოლებში ავტორიტეტებს, ესე თქვათ ეგრეთ წოდებულ ავტორიტეტებს, რა თქმა უნდა, პედაგოგს აქვს თავისი როლი ბავშვის აღზრდაში, ისე როგორც სხვა წარმომადგენლებს, იგივე მშობლებს და გარემოცვას. თუმცა აქ არის აუცილებელი, რომ გვესმოდეს ჩვენ ძალიან სწორად აღნიშნული კოდექსის ესე ვთქვათ უპირატესობები, და ამისთვის ალბათ სავალდებულოა და საჭიროც არის, რომ ესე ვთქვათ უფრო მეტი ვისაუბროთ ამ კოდექსთან დაკავშირებით და ზოგადად ამ უფლებებთან დაკავშირებით, ვალდებულებებთან დაკავშირებით მათ შორის, და კარგად მოხდეს გამიჯნა, ესე ვთქვათ, რომ არ იყოს ესეთი განწყობები რა ამ რეგულაციებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, უპასუხებთ. მოდი დავით დავასრულებინოთ იმ პროექტებთან დაკავშირებით. კი, მოდი სანამი პროექტებსაც მიუბრუნდები, ამ კითხვაზეც გავცემ პასუხს. პირველი კი ძალიან მარტივად, ეს კოდექსი არ ადგენს მხოლოდ ბავშვის უფლებებს, ეს კოდექსი ადგენს რეგულაციებს,
როგორც ოჯახისთვის, ასევე ნებისმიერი საჯარო დაწესებულების დაწესებულებისთვის და მათაც ასე ვთქვათ უწესებს გარკვეულ კრიტერიუმებს და იმ სამოქმედო წესებს და ჩარჩოს, რაშიც მათ უნდა იმოქმედოს. ანუ ეს შეკითხვა, სადაც ახლა მგონია რომ მასწავლებელი იყო თავად, არ ვიცი, ასეთი შაბეჭილება დამჭა, არანაირად არ ხდება მისი ავტორიტეტის შელახვა პირიქით. მისთვისაც არის დადგენილი ის კრიტერიუმი, ის წესები, როგორ უნდა შეძლოს მან აღზარდოს ბავშვი ისე, რომ დაცული იყოს როგორც ბავშვის საუკეთესო ინტერესი, ასევე რა თქმა უნდა მისი ავტორიტეტი დაცულია. თუმცა აი უნდა შევეხოთ, რომ საქართველოში და სხვათა შორის ერთ-ერთ გამოსვლაში ერთ-ერთი ორგანიზაციის წარმომადგენელი საუბრობდა და ძალიან გამიხარდა, საუბრობდა მასშტაბებთან მის ესე ვთქვათ კომუნიკაციის შესახებ და მან თქვა, რომ ანუ იმ რეგულაციებთან დაკავშირებით შეიძლება ამასშტაბებმა საერთოდ არ იცოდეს, მაგრამ ისე ახსრულებს ამ ყველაფერს და ბავშვები უყვარდა და ისე გამოდის, ჩვენ ყავს ძალიან ღირსეული მასშტაბლები, რომლებმაც ძალიან ღირსეული თაობები გაზარდეს, არ შეიძლება მათი ესე ვთქვათ სხვა წლი და მოღვაწეობა არ იქნას ესე ვთქვათ დანახული. ეს ხო ჩვენც ახლა რომელი სკოლიდანაც მომდივარ, ძალიან დიდი სიტყვა და სიყვარული მომყვება ესე ვთქვათ იმ სკოლის პედაგოგების მხრიდან, ხო? თუმცა არის რაღაცა გამონაკლისი შემთხვევები, რომ ხშირ შემთხვევაში ძალიან ცუდი შედეგები დგება და ამ შემთხვევაში გვიწევს გარჩევა ვისი ბრალეულობა, სად გადიოდა ის წითელი ხაზი, იქ რა ესე ვთქვათ როლი ჰქონდა სკოლის მხარეს, პოლიციის მხარეს, მშობლის მხარეს. ამიტომ ეს ბავშვთა კოდექსი და ბავშვთა უფლებათა კოდექსი ძალიან ბევრ სფეროს არეგულირებს, ესე ვთქვათ, და გარკვეულწილად მიჯნავს ამ მხარეების ვალდებულებებსაც და უფლებებსაც. და მოდი ახლა თამარ გვეწურება დრო და ბოლოს ესე ვთქვათ შემაჯამებლად, ხო შეგვიჯამე ეს ყველა. მე არ მინდა რომ შეკითხვები დარჩეს, უპასუხოთ. ნათელი რომ მოფინოთ, ეს კოდექსი არ ადგენს იმას ბავშვმა რომ დანაშაული ჩაიდინა რა მოხდება იმ შემთხვევაში. ამისთვის გვაქვს არასრულწლოვანთა თამარსაჯულების კოდექსი, რომელიც ცალსახად განსაზღვრავს ბავშვის ადმი დამოკიდებულებას და ბავშვის პასუხისგებლობის საკითხი. იქ არ იფიქროთ ვინმე რომ თუ ბავშვი ჩაიდენს დანაშაულს ეს დადასტურდება სასამხლოს გადაწყვეტილებით, ბავშვი დაუშჯელი ხდება. ბავშვი არ ხდება დაუშჯელი, თუმცა ბავშვის დაჟე უნდა განსხვავდებოდეს დასრულის დაჟისგან, რამდენადაც ბავშვები განსხვავდებიან თავანთი ფსიქოსოციალური მდგომარეობის გამო, ასაკის გამო ბავშვები განსხვავდებიან დასრულებისგან. ეს განსხვავება ქმნის მეტღირებულებას მათი უფლებების. სხვა შემთხვევაში ბავშვებსაც აქვთ თანაბარი ვალდებულებები, ხდება ბავშვების გასამართლება მათ შორის და ბავშვები იხდიან საშიოს, თუმცა ეს ახალი კოდექსი ამას არ არეგულირებს. ამისთვის გვაქვს ბავშვის უფლებათა მართლმსაჯულებათა კოდექსი. ბავშვებათა კოდექსი არც ალსახად არც ერთი უფლება არ არის უაზრო, ყველა უფლება არის მნიშვნელოვანი და მე განმეორდები წეღანა აღნიშნე, რომ ბავშვის უფლებათა კოდექსი მოიცავს მათ შორის სხვა ადამიანების უფლებების პატივისცემას, მათ შორის მასწავლებლის უფლების პატივისცემას და ბავშვის უფლებათა კოდექსი ნიშნავს იმას, რომ ბავშვები გაიზარდონ ჰარმონიულ გარემოში, მათ იცოდნენ თავისი უფლებების შესახებ და ასევე ის ბავშვების ცნობენ პატივს სხვათა უფლებებს, იზრდებოდნენ ოჯახის, საზოგადოების, სიყვარულის და სხვათა უფლებების პატივისცემის სულისკვეთებით. ამას მოიცავს ბავშვის უფლებათა კოდექსი. ძალიან კარგი და დიდი მადლობა. ბოლოს ესე შევაჯამოთ, რომ იურიდიული დახმარების სამსახური ძალიან მნიშვნელოვან პროექტებს ახორციელებს, იგივე ბავშვთა უფლებათა კოდექსთან დაკავშირებით, არასრულწლოვანთა მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით და კონკრეტულად მინდა დავაანონსო ეს ჩვენი პროექტი. იურიდიული დახმარების სამსახურის მეშვეობით განხორციელდება პროექტი ზუმის მეშვეობით, სადაც ნებისმიერ ესე ვთქვათ ბავშვს, ახალგაზრდას ან კიდევ ესე ვთქვათ ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია რომ დარეგისტრირდეს ჩვენს პორტალზე და მათ ექნებათ საშუალება რომ ამ კოდექსის შესახებ და სხვა კიდევ საინტერესო საკითხები, რომელიც დაანონსებული იქნება წინასწარ, მოისმინონ, ჩაერთონ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვიმუშაოთ ესე ვთქვათ იმ კუთხითაც, რომ ამ ცნობიერება ამ ბავშვთა კოდექსთან დაკავშირებით, იგივე ბულინგთან დაკავშირებით, ძალადობასთან დაკავშირებით, არასრულწლოვან მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით და სხვა სამართლებრივ თემებთან დაკავშირებით უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ მოქალაქეებს და ალბათ უფრო მეტად რეალიზებული იქნება შესაბამისად ეს კოდექსის და ამ კოდექსის აღსრულებაც. მე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენს მსმენელს საინტერესო შეკითხვებისთვის. ჩვენი მომავალი გადაცემა მიეძღვნება არასრულწლოვანთა მართლმსაჯულებას, სადაც მსმენელს შეუძლია მთელი კვირის განმავლობაში მოგწერონ თავიანთვის საინტერესო შეკითხვები Facebook-ის გვერდზე, ასევე იმედი G-ის გვერდზე დასვან შეკითხვები და ჩვენ მომდევნო გადაცემაში ამ შეკითხვებზე გავშლით საკითხებს და ვისაუბრებთ და ამავდროულად მათ აქვთ შესაძლებლობა 2-92-11-88-2-92-11-99 იმედის არხზე დაგვისვან პირდაპირ ეთერში შეკითხვები და მიიღებენ პასუხებს. ამავდროულად მინდა რომ გამოვაცხოთ ჩვენი სამსახურის ხელი ხაზი 2-92-00-55, თქვენ შეგიძლიათ დაუკავშირდეთ იურიდიული დახმარების სამსახურის
ცხელხაც და ნებისმიერ სამართლებრივ საკითხებზე თქვენ მიიღებთ კვალიფიციური ადვოკატისგან პასუხებს აღნიშნულ კითხვებზე. დიდი მადლობა, გემშვიდობებით ერთი კვირით. მომავალურ შაბათს დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. მადლობა.